არის ხო ხელოვნურია და წყალი რო ბინძურდება, მე რე გადენა შემოდენა რა. ჩვენ წყალი გავიდეთ და შეხედე. აი ესე უნდა გავიდეთ. სადა ვართ ესაც? Я могу. Ну да, шемато пора, характерская то вот я думаю. Да, да. Да, да. Да, да. Да, да. ხე როგორი ადგილები. და ასეთი ბეტონი რომ დაასხა ხო? ამერიკაში. ო. დღეს არ მოგიწევს არა.